მოგესალმებით ბატონოები, საკმაოდ აქტუალური თემაა არჩევნები კანადაში. ამ საპარლამენტო ოპოზიციამ მოუწოდა სხვადასხვა ძალებს, რომ ბოიკოტი გამოეცხადებინათ ამ არჩევნებისთვის. რა შანსი აქვს, ვთქვათ, ორივე კანდიდატზე, რომ გვესაუბროთ? და როგორ მიდის ეს არჩევნო კამპანია? მოგესალმებით, ალი ბაბაევი, საქართველოს აზერბაიჯანის ეროვნული კონგრესის თავმჯდომარე. რა თქმა უნდა, ეს არჩევნებში უნდა წავიდეს ყველა. ბოიკოტი ეს არ არის ერთ-ერთი პრინციპული ნაბიჯი. მე მგონი, საქართველოს დემოკრატიული პლატფორმაში არის და დღეს გარდაბანში იყრისკენს ორი კანდიდატი. ერთი არის გაერთიანებული, ისე იგი ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველოს წარმომადგენელი. და მეორე არის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი. მე როგორც ვაკვირდები, ხვდები მოსახლეობას, არჩევნები მიმდინარეობს ნორმალურად. არავით არის ზეწოლა კანდიდატების მიმართ, არაფერი ისეთი საგანგაშო არ ხდება. რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობას როგორც ჩვევია, იცის, რომ ეს არჩევნებს წააგებს, ამიტომაც აქვს მაგათ პრეტენზიები, არ მიდიან ხალხთან ურთიერთობაში ისე არ არიან, როგორც საჭიროა. და ხალხმაც კარგად იცის, რომ 9 წლის განმავლობაში გარდაბნის რაიონში რა გააკეთა ქართული უცნობამ და ის ინფრასტრუქტურული პროექტები, რომლებიც წლების განმავლობაში ახორციელებდა, ის პროექტები ყველა ჩავარდნილი იყო. დღეს გარდაბნის რაიონში ძალიან ბევრი რამ ეკეთება და გაკეთება კიდევაც მე იმედი მაქვს. რა შეეხება კანდიდატს, ჭამანაურს, მე ვიცნობ, როგორც გარდაბნეს, დაბადებული გაზრდე გარდაბნელი, ვახსოვთ ცნობილი ფეხბურთელი და საქართველოს ნაკრების ერთ-ერთი აქტიური წევრი იყო და გარდაბანში იცნობენ კარგად. მშობლების მიმართ სიმპათიები გააჩნია თვითონ აზერბაიჯანის მოსახლეობას. თვითონ განწყობა როგორია მარჩენ მოსახლეობის დამოკიდებულება არჩევნებზე? განწყობა როგორია? მიდიან არ მიდიან არჩევნებზე? მე მგონი, არჩევნების დროს ამომრჩეველი თავის სიტყვას იტყვის. არავით არის ზეწოლა ადგილობრივი, როცა პოლიცია იყო ჩარეული ადრე არჩევნების პროცესს, როცა სახელისუფლება მთელი ძალა იყო სოფლებში, სასულიერო პირებს ჰქონდათ, ავდათ ჩართული ამ არჩევნებში, ეს პროცესი დღეს არ არის. თუმცა ყველა არჩევნებზე არაქართულენოვან სოფლებში არჩევნებს ყოველთვის მართველი ძალა იგებდა ხოლმე, დღემდე ესე იყო. იცით რა არის, ჩვენ საქართველოში მცხოვრები აზერბაიჯანელებს, რა თქმა უნდა, არის სიმპათიები იმ ხელისუფლების, სადაც ცხოვრობთ. მაგრამ ეს პროცესი, მე მგონი, უკვე შეიცვალა. 2012 წლის 1 ოქტომბრის მერე, მართალია, ქვემო ქართლის მოსახლეობამ ხმა მისცა ნაციონალურ მოძრაობას, ის მაჟორიტარული დეპუტატები, ქვემო ქართლიდან მხოლოდ და მხოლოდ რუსთავმა გაიმარჯვა. დანარჩენი რაიონებში თქვენ იცით, რომ ნაციონალურ მოძრაობამ გაიმარჯვა, მაგრამ დღეს მთლიანად შეცვლილია. ის შიში, ის ტერორი, რომელიც ახდენდნენ ხელისუფლება ადგილობრივ მოსახლეობას, უფრო აზერბაიჯანის მოსახლეობას, ის დღეს არ არის. ამიტომაც ყველა თითოეული საქართველოს მოქალაქე, მათ შორის აზერბაიჯანებსაც, აქვს მაგის უფლება, რომ მივიდეს ხმა მისცეს იმ კანდიდატს, რომელიც მისაღებია მისთვის. ბატონოვანი, ბოლო პერიოდის ერთ-ერთი ფავორიტი თემა ასევე საარჩევნო სიები. როგორც არსებობს ინფორმაცია, რომ თქვენთანაც მიდის გარკვეული მოლაპარაკება სიაში მოხვედრა ან მოხვედრასთან დაკავშირებით, და ასევე მინდა შეგაფასებინოთ ის დეპუტატები, რომლებიც დღეს უმრავლესობის სახელით საქართველოს პარლამენტს წარმოადგენენ, თუმცა ქართული ენა არ იციან. Ну, я ვიტყოდი, რომ მე ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს დამფუძნებელი ვარ. მე ვიყავი ბატონების ძინას 21 კაციანის სათათბიროს წევრი. მე ვიყავი ბატონების ძინა პარტიის თავმჯდომარე რო იყო. მე ვიყავი პოლისაბჭოს წევრი. თუმცა ვერ მოხდით. სამწუხაროდ ვერ მოხდი მე სიაში.
ჩვენ ზუსტად იმ პერიოდში, როცა ბატონო ბიძინა იყო პარტიის თავმჯდომარე, დავამტკიცეთ პოლის საბჭოში პარტიის წესდება, პარტიის პროგრამა, ის კი არა პარტიის წევრების ესე იგი დამადასტურებული საბუთით. სამწუხაროდ მე ვიტყოდი, პარტიული მუშაობა იმ დონეზე არ არის, რო ვთქვათ. Partidul organizației, tulia Republica și cei conferințe, da, tajdo mare, iar ar iarceului, am întrebat ce era aristururo, ce s-a numit, cam o astoresc partia. Când te-a aristurat la parecă, pe mine? Da, și e ca pe mine, la parecă, mă era cum am amintit, ce mi partii s-a hărit, era rutinji, da, ce mi punili, rațime, oriatas. 11 წლის ნოემბრიდან დაიწყო ბატონ ბიზნეს გამოვიდა პოლიტიკურ ასპარეზზე. იმ დღიდან დღემდე ვარ აქტიური პარტიული, თანაც ვარ სპეციალისტი პარტიული მშენებელი ვარ პარტიის ამ ხაზით და პარტიის იდეოლოგია კარგად ვიცი, პარტიის პროგრამაც ვიცი, რაც ხდება საქართველოში, ისაც კარგად ვიცი. თქვენთვის ცნობილი არის, მე ვარ ერთადერთი აზერბაიჯანელი, რომელიც ქართულ მასმედიაში თავისი ხალხის პრობლემებზე ლაპარაკობს და იმ პრობლემის მოგვარების გზებზე ლაპარაკობს. სამწუხაროდ თქვენ როგორც აღნიშნოთ, რომ წლების განმავლობაში ტრადიციად დამკვიდრდა ის, რომ საქართველოს პარლამენტში ირჩევენ იმ აზერბაიჯანელებს, რომელიც სახელმწიფო ენა არიცის. მე მინდა მოუწოდო მათ, ვინც აი სიებს ადგენს, წაიკითხონ საქართველოს კონსტიტუცია, საარჩევნო კოდექსი, სადაც კარგად წერია. Ის პიროვნება, რომელიც ფლობს სახელმწიფო ენას, შეუძლია გახდეს პარლამენტის წევრი. სამწუხაროდ, 17 დეპუტატი ყოფილა საქართველოს დამოუკიდებლობის დღიდან ეს დღემდე, მას შორის ორმა იცოდა მხოლოდ ქართული ენა. ეს არის ბატონი მურადხანოვი და ბატონი ნოვრუზოვი. დანარჩენი, ესე იგი ზოგი ორჯერ იყო არჩეული, მაინც ქართული ვერ ისწავლა სამწუხაროდ. Დღეს ესე იგი ეს ტრადიცია მოხდა, თუ ის პროცესი კიდე გაგრძელდება, რა თქმა უნდა, ეს სამწუხარო იქნება და შეურაცხყოფა იქნება ქართული საქართველოს მცხოვრები აზერბაიჯანელებს. მე მოსახლეობასთან ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს დაწყებული კახეთიდან, ჩათვლი ქვემო ქართლი და ზუგდიდში ამას წინარში ვიყავი, სადაც ცხოვრობს დაახლოებით 10-მდე აზერბაიჯანელი ოჯახი, იმათაც ხვდები, ყველა ეძახის, რომ სამწუხარო, როცა ჩვენი დეპუტატების ხმას ვერ ისმენთ პარლამენტში. აი ეს არის, ამიტომაც უნდა გაითვალისწინოთ ქართული ოცნებამაც, ის ოპოზიციურმა ძალებმაც, რომლებიც საარჩევნო კამპანიაში იქნებიან ჩართული, აუცილებლად გაითვალისწინონ ის კანდიდატები, რომლებიც იციან ქართული ენა როგორც სახელმწიფო ენა. Dar atunci când am dat tavianți, s-a zis că bași, arian tu nu bili să fie. Vadonuali, tu, când avem mohbit, s-a ajuns să ieși, și am fost majoritarea scadă, tu ai direct, am ugenit tu. Mi-a picrobrum, tu, proporțiun, spisoc și sieși mohtebi, mi-a uprobil, am omcevez, mă vizitav, ce nu-i partiști, coaliții, spis, ვიდრე მაჟორიტარი ერთი რაიონიდან. ასაგებთ, ძირითად პრობლემები რო ჩამოაყალიბოთ თქვენი, ვთქვათ, აზერბაიჯანის მოსახლეობის ძირითადი საზრუნავი პრობლემა. საზრუნავი აზერბაიჯანის მოსახლეობისთვის სიმართლე გითხრათ, ძალიან ბევრი პრობლემები იყო. წლების განმავლობაში ეს პრობლემები ემატებოდა. დღეს ადამიანები აი გეუბნები რო თითქმის კახეთის ზონაში ვიყავი, ახლა ქვემო ქართლში ვიყავი, დმანისში ვიყავი, გითხარით ზუგდიდში ვიყავი, მცხეთათიანეთში, კასპში უნდა შევხვდე მოსახლეობას, მე ხვდები და იმ ძველ შეხვედრებს და დღევანდელ შეხვედრებს შორის ძალიან ბევრი განსხვავება არის, ის რომ ადამიანები განთავისუფლდნენ წნეხისგან, ეს პირველი. Მეორე, რომ სოფლებს უკვე გააჩნდათ, რომ გზები კეთდება, წყლის გაყვანილობა თუ ელექტროსტოლბების ცვლილება, ადამიანებს იმედი სოფლის მეურნეობაში ძალიან დიდი იმედები აქვს, რომ სოფლის მეურნეობა უკვე აღორძინდა, გამოჩნდა. Პრობლემა რა არის? გამოწვევა, მთავარი გამოწვევა არის საკადრო პოლიტიკა, ძალიან სერიოზულად არის.
საერთოდ იმით გულისხმობ, რომ ის ძველი კადრები, რომლებიც 9 წლის განმავლობაში აშანტაჟებდნენ და ის ამ ადამიანებს ატერორებდნენ, ეს ადამიანები ძალიან მეორეა დღეს ხელისუფლებაში, თუნდაც აღმოთ გარდამნის რაიონი. გარდამნის რაიონში დაახლოებით 90% ის ადამიანებია, რომლებიც ახალბებდნენ ზუსტად 9 წლის განმავლობაში არჩევნებს. დღესაც ისინი არიან, მაგრამ სხვა ფორმაში. Უკვე ნაციონალური მოძრაობის იმაში კი არ არიან, უკვე არიან ქართული ოცნება. Ეს ყველაზე საშიში ტენდენცია. Და ვისი პრობლემაა? Ეს პრობლემა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში იმ ხელისუფლების პრობლემაა, ღიად ვიძახი, რომ ძალიან ბევრი ის ერთგული ადამიანები დღეს, რომელიც ქართული ოცნება გვერდზე ედგნენ ამ გუნდს და დღეს ძალიან ბევრი არის უმუშევარი, ძალიან ბევრი არის ნამდვილად ითხოვს. Da, magatis, sagmirot, memida, tkuatro, isini dresat, ce nu va fi șeful dreset, dar mie nu sunt dresat, e cu liarian, va domni bizina Ivan și tot, mi se gândis. Mă gândesc că am temaze, aris ragaț speculații. Am salvarie, im samhetro, romelic, scuat, camari, joba, roari, dislocire, bulie, aria. Rato unda și eu sunt tot magat, tu plebaro, hmamisin, tavisin. Tu ars horibă, ratkmaunda, ratkmaunda. Mă gândesc, ușin gare, partiz generalul Divan, patul, ca ha ca la dematro, am sacat și unda ciamoito supleba is rat smokta v tkvat sagari joshi i sarga meode v tkvat gardabash es traditsia me tviton viqavi gardabash majoritar deputatat 2010 tsels me makhsos ro daakhlobit 2000-amde jariskatsi utsbat kutaisidan chamoiqvanes გამარჯვებას და იმ სამხედრო ნაწილებში და ხმა მიაცემენს. Ეს, რა თქმა უნდა, ის პროცესი ეხლა არ გამეორდება. Მე მიდიმაკ, რომ გარდამნელები კარგად იცნობენ ორივე კანდიდატს, იცნობენ ორივე პარტიას, ვინ რა იყო და რა არის გუშინ და დღეს და ისინი თავიანთ სიტყვას იტყვიან არჩევნების დღეს. Mi-a simțat. Anul când harți încercă, mare bat scorătorma, arunda miste. Dat cum am dat, mi-a mis din am de gibar, mi-a dat un gardabnis, cam gheblat. Ir ceva, cam gardabnili, mokala kebis mie. Vin scorăbe gardabaș. Scoa, raionis, mokala kebis, tum sahurul, si sorița de zgarnolobaș, eti da ivești, sahurul, nacești, dat cum am dat, magas, au supleba, miste scma, magram. Ai și chitaru ca de moi panu, dar acum am viat și mine, dar e teoric și mereu ca în țară panu. Ai e sari să n-am vilat ca nu-i sta cu oameni, e sunt la părăm de ei. Ce e așa cu არჩევნების ეს პროცესი, რომ მაჟორიტარული, ესე იგი, გაუქმონდა, პროპორციონალზე გადავიდეს მთლიანად სისტემა, ასე უცბად არ ხდება. ეს ყველგან გაკეთებ, მაგრამ ამას უნდა დრო. Მე მგონი, ქართული ოცნება თქვა თავის სიტყვა, რომ შემდეგი არჩევნებისთვის
ეს პროცესი შეიძლება მოხდეს. Მაგრამ ერთი რაღაცა, მე როგორც ჩემი რეგიონზე გეუბნები. Მე მაგალითად ვამაყობ იმით, რომ ჩემი რაიონის დეპუტატი არის, ვთქვათ, ბატონი ხუნდაძე, დიმიტრი ხუნდაძე. Ეს დეპუტატი არის მაჟორიტარული დეპუტატი. Დანარჩენი დეპუტატი პროპორციულად ვინც არის, მე მაგათ საერთოდ არ მინახია მცხეთისთვის რამე გაეკეთა. Ამიტომ დეპუტატი, რომელიც თავის რაიონისთვის, თავისი ბიუჯეტის გააკონტროლებს, თავისი რაიონისთვის სასარგებლოს მოუტანს, თქვა საბიუჯეტო განხილვის დროს, თუ გინდა ადამიანის უფლებები იქნება სხვადასხვა საკითხებში, ეს ადამიანები ნამდვილად გჭირდება დღევანდელ ეტაპზე. შემდეგში უკვე ახალი პარლამენტია, ახალი გარემოებიდან გამომდინარე, შეიძლება რაღაცები შეიცვალოს, მაგრამ დღეს რო გაუქმდეს და რო ის ოპოზიციური პარტიები, რომლებიც დღეს ამას პოიკოტობენ, ეგენი 1%-იანებიც არ არიან, ვინც აქტიურად არიან ჩართული ამ საქმეში. ამიტომაც ჯერ მაგათ თავიანთი რეიტინგი უნდა აჭიროს საქართველოში. Მაგალითად მე ეროვნული უმცირესობის საკითხში რო გითხრათ, ეს პარტიები საერთოდ არ ჩანან. საერთოდ ეროვნული უმცირესობის იმაში, პრეფერიებში არ ჩანან. Არც ამომრჩეველთან მიდიან, არც სოფლის პრობლემებზე მიდიან, არც რაიონულ, მხოლოდ და მხოლოდ პროვოკაციული განცხადებების გაკეთება. აი, ხო ხედავ, სოკარი, სოკართან დაკავშირებით, რომ დღეს აი ზუსტად ის ოპოზიციური პარტიები ზოგმა თქვა, რომ ნაციონალურ მოძრაობას აფინანსებსო, სოკარი ზოგი იძახის, რომ მონოპოლია იყო. რაც სოკარმა გააკეთა, ჯონდი ბაღათურია დეპუტატი იყო, როცა საქველმოქმედოს საკითხებში სოკარი მონაწილეობდა. რატო დააბეჭდა, როცა 2008 წელს სოკარი იყო პირველი საქველმოქმედო ორგანიზაცია, რომელმაც გორის რაიონში და გორის რაიონში დაჭირვებული ალყაში მყოფი ადამიანს პირველი საქველმოქმედო დახმარება გაუწია. Rado David, când a fost roșca Pekmutis Federația, 7 milioane de furat, uricavda, roșca Shahmadis Federația, ramdeni proiecte pe care a fost el, socarma, titeu sopeșit, scaligo, zaigo, scolebis, remontigo, ramdeni avacops, daechmara, amdat ghes, Azerbaijan, integrații, ghes, orieta sam de student, socare, apinase, smati, catul maldesa salubi stavla. Este patara sa chimia. Oale ze catul în moment ce sa cartolos verzeroid ghes, socare. Trebuie socar ați cade benda, mas urianul, socare, benzin iar ceasa, da, gaz iar ceasa. Aia se ti adamiane, bro, mlebiți, ai zustat, imisat fiski, are ro, sahamțu post mimarton ro, ნორმალური დემოკრატიული პროცესები ჩაატარონ არჩევნებაში იქნება თუ ის პარტნიორები რომლებიც ინვესტიციას ჩადო. Სოკარი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი გადამხდელი, საკატასტროფო გადამხდელი.